როგორც ხზავს და აორცელებს პარტიული ტელევიზია სიცრუეს, ჩვენ კი გავაგრძელებთ საუბარს სიმართლეზე ჰონის ჰესებთან დაკავშირებით. სტუდიაში გვერდდებიან მაია ბერაძე, გარემოს დაცვითი შეფასების დეპარტამენტის პირველადი სტრუქტურული ერთეულის ხელმძღვანელი გიორგი ჩიქოვანი, ენერგეტიკის განვითარების ფონდის დირექტორი მარიამ ქიმერიძე, გარემოს დაცვის ექსპერტი ზაზა ბაკურაძე, ჰონის ჰესების კასკადის პროექტის მენეჯერი და გამოკონსალტინგის წარმომადგენელი ზურაბ გალობილიშვილი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის. ქალბატონ მაია, მე მინდა თქვენ დაგისვათ პირველი შეკითხვა და ცოტა რიტორიკული შეკითხვაც. როგორ ფიქრობთ აი ამ ტყუილების კასკადის ფონზე, საერთოდ აქვთ თუ არა ამ ადამიანებს წაკითხული რა წერია რეალურად პროექტში და უფრო კონკრეტულად რომ კითხოთ ამ პროექტთან დაკავშირებით, რა გზა გაიარა, რა ეტაპები მინდა კითხოთ განხილვის, სანამ საბოლოოდ იქნებოდა გადაწყვეტილება მიღებული? მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით, მივესალმები თქვენ სტუმრებს და ტელემაყურებელს. მეც ვინერვიულებდი ერთი რიგითი მოქალაქე რომ იყო და არ ვიყო ამ პროცესებში ჩახედული, ისეთი სიუჟეტები გავიდა სხვადასხვა ეთერის საშუალებით. მადლობა რომ შესაძლებლობისთვის რომ მოსახლეობას აქვს საშუალება რომ რეალურად მიიღოს ის სურათი და სიმართლე გაიგოს ამ პროექტთან დაკავშირებით. პირველ რიგში სიუჟეტიც იყო აღნიშნული და მინდა ვთქვა რომ 17 წელს დაიწყო პროცედურები ამ პროექტთან დაკავშირებით მომართა კომპანიამ და წარმოადგინა გარემოზე მქონდების შეფასების ანგარიში, მათ შორის ჩატარდა საჯარო განხილვა ამ პროექტთან დაკავშირებით და ერთ-ერთი კითხვა თუ ესე ვთქვათ ტყუილი ამასთან დაკავშირებითაც გავრცელდა რომ საჯარო განხილვა არ ჩატარებულა და მოსახლეობას არ ჰქონდა შესაძლებლობა რომ პროცესში მიეღო მონაწილეობა. ეს საჯარო განხილვა როგორც უკვე ნახეთ არის ჩატარებული, ამას ადასტურებს როგორც ფოტოსურათები ასევე ვთქვათ ის ხელმოწერები ვინც ესწრებოდნენ ამ საჯარო განხილვას. და დოკუმენტაცია შესაძლებელია ძალიან მარტივად რომ ინახოს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი იყო საჯარო, მათ შორის სამინისტროს საიტზე. ამის შემდგომ უკვე საჯარო განხილვის შემდგომ უკვე 2019 წელს მომართა კომპანიამ სამინისტროს და კომპანიამ არაუბოდ ისი მომართა ეკონომიკის სამინისტრო, ვინაიდან ეკონომიკის სამინისტრო არის შენებლობის ნებართვის გამცემი და ვინაიდან პროცედურების შედეგად, პროცედურები ესე არის გათვალისწინებული რომ კანონდებლობით ის საქმიანობები რომლებმაც პროცედურა დაიწყეს თქვათ 2018 წლის 1 იანვრამდე ძველი კანონის შესაბამისად უნდა წარმართულიყო. აქედან გამომდინარე ეკონომიკის სამინისტრომ წარმოადგინა ჩვენთან გარემოზე მოქმედების შეფასების ანგარიში ყველა თანდართულ დოკუმენტაციასთან ერთად და დაიწყო გაგრძელდა ამ პროცესთან დაკავშირებით ჩვენთან წარმოება. ყველა კვლევა იყო, კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, ყველა ინფორმაცია იყო წარმოდგენილი, თუმცა წარმოების პროცესში იმ ვადაში, რა ვადაზეც აპელირებენ ახლა ვთქვათ სხვადასხვა დაინტერესებული მხარეები, რომ თაროზე იდო და არ ხდებოდა ამ დოკუმენტის განხილვა, რამდენჯერმე მოხდა საჯარო გადაწყვეტილების მიღების პროცესში ამ ადმინისტრაციული წარმოების გადავადება. რას ნიშნავს ეს, რომ ყველა ეტაპზე, როდესაც სამინისტროს რაღაც კითხვა ჰქონდა კომპანიასთან, ან ჭირდებოდა რაიმე დამატებითი კვლევა ამ თუ იმ თემასთან დაკავშირებით და ინფორმაციის დაზუსტება, მიმართავდა სამინისტრო ამ კომპანიას და დაზუსტებული ანგარიშები ხდებოდა, ანგარიშების წარმოდგენა ხდებოდა სამინისტროში. ანუ ყველა კითხვაზე პასუხი კომპანიამ გასცა იმ კვლევების საფუძველზე, რაც იყო ჩატარებული ამ პროექტთან დაკავშირებით. ამიტომ აპელირება იმასთან დაკავშირებით, რომ კვლევები იყო ზედაპირული, აეროფოტო გადაღები და დრონებით გადაღებული, ბუნებრივია, ამას ვერ გავიზიარებ და ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ ეს ინფორმაცია კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, იყო საჯარო, სამინისტროს ვებგვერდზე იყო განთავსებული და ყველა დაინტერესებულ პირს შეეძლო მისი გაცნობა. წაიკითხეს თუ არა ამ ადამიანებს ეს ანგარიში, მე არ ვიცი, თუმცა ისასაც ამბობენ, ცხადია, რომ არ შეესაბამება სიმართლეს. მისი დიდი ნაწილი ბუნებრივია რაღაცნაირად. არც მოუმართავთ თქვენთვის ხო, რომ რამე ინფორმაცია მიიღოთ მე როგორც ვიცი? კი ბატონო, იმ ადამიანებმა, ვინც ახლა ჩვენ სიუჟეტში ვნახეთ, ნამდვილად არც ერთი შენიშვნა არ წარმოადგენს სამინისტროში, იყო გარკვეული არასამთავრობო ორგანიზაციისგან შენიშვნა, ეს იყო ფლორა და ფაუნა, რომელსაც თქვა ამომწურავი პასუხი გაეცა მისთვის საჭირო კითხვებზე, მათ შორის მისი არგუმენტირებული შენიშვნები სამინისტრომ თავის გადაწყვეტილებაში ასახა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, როდესაც სამინისტრო კვლევების საფუძველზე იხილავს დოკუმენტს, დარგობრივი ექსპერტები კითხულობენ ამ წარმოადგენილ კვლევებს და შემდგომ გაიცემა გარემოს დაცვით გადაწყვეტილება. ეს გადაწყვეტილება არის ძალიან ესეთი ვრცელი, თავისი აღწერილობით ნაწილით და იმ ნაწილით, რასაც ქვია სავალდებულო შესასრულებელი პირობები კომპანიისთვის და ეს პირობები ცხადყოფს იმას, რომ არაერთი კვლევა ჩატარებული და მიუხედავად ამისა, სამინისტრომ გარკვეული რისკები მაინც დაასხვია, რაც შეიძლება ნებისმიერი პროექტის განხორციელებას ჰქონდეს და შესასრულებლად სავალდებულო პირობები ჩაუდო კომპანიას, რომ ყველა ის ნიუანსი იყოს გათვალისწინებული, რასაც თქვათ მოქალაქეებს შეიძლება კითხვის ნიშნები ჰქონდეთ. ამიტომ ვერაფერთ ვერ დავეთანხმები იმას, რომ კვლევების გარეშე მოხდა შეფასება და პროცედურები იყო დარღვეული. ყველა პროცედურა არის კანონში გაწერილი, ყველა
ყველა დაინტერესებულ პრო შეუძლია ჩახედოს როგორც კანონს, ისევე ანგარიშს და ხაზგასმით იყოს სიუჟეტში, თქვა იმ საკითხებზე, თ ბულეტებზე გასმული ხაზი, რაც აინტერესებს მოსახლეობას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ კარგად წავიკითხოთ ხოლმე ის, რაზეც შემდეგ კომენტარებს ვაკეთებ. ნამდვილად ქალბატონო მაია, მადლობა. მე მინდა ბატონ ზურაბ გალობლიშვილს მიმართო, ვინც გარემოზე ზემოქმედების შეფასების ეგრეთ წოდებული გზშ კვლევა ჩაატარა. აი, მოსალოდნელია თუ არა ეკოსისტემის ცვლილება? არის იქ რამე რისკები თუ საფრთხეები? გაქრება თუ არა მდინარე იქა, ასე ვთქვათ, გაქრება თუ არა ტყეები? აი, ამაზე თუ შეიძლება რომ თქვენი, ასე ვთქვათ, მოსაზრებები მოვისმინოთ, თქვენი კვლევის შედეგები მოვისმინოთ. მოგესალმებით. კვლევები დავიწყეთ ჩვენ 2016 წელს. კომპანია გამა კონსალტინგის საკმაოდ დიდი და გამოსტილი სპეციალისტებით დაკომპლექტებული კომპანია. ყავდა მოწვეული ექსპერტებით და შესწავლა მოხდა საკმაოდ საფუძვლიანად. ჩვენ თავის დროზე ადრეც 2009-2010 წლებში განიხილებოდა სხვა პროექტი ონის კასკადთან დაკავშირებული. იქ კაშხალი იყო ძალიან მაღალი, 140 მეტრიანი. იმის გარემოსაც შეფასება მოახდინეთ მაშინ და ჩვენი უარყოფითი დასკვნის საფუძველზე ის პროექტი მაშინ შეიცვალა. ახლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2016 წლიდან მოყოლებული 2019 წლის ბოლომდე სწავლობდით იქაურ ფლორას, ფაუნას. ყავს ძალიან სერიოზული ჰიდროგეოლოგიური სამსახური ჩვენივე კომპანიის, რომელმაც ასევე საგულდაგულოდ შეისწავლა მიწისქვეშა წყლების მდგომარეობა და უწერის საბადოზე რო არის ლაპარაკი და წარმოადგინა დასკვნა იმასთან დაკავშირებით, რომ უწერაზე გავლენა იქნება უმნიშვნელო, თუ იქნება საერთოდ რისკი ძალიან მცირეა. სხვა მტკნარი მიწისქვეშა წყლებთან დაკავშირებით შეიძლება იყოს გარკვეული შემცირება, მაგრამ ეს პირობას ჩაიდო კიდევაც, რომ თუ სადმე მოხდა ესეთი შემთხვევა და წყლის წყალმარაგება მოსახლეობა შეუწყდა თავის წყაროებიდან, უკვე კომპანია ვალდებულია უზრუნველყოს ისინი წყალმარაგების სისტემით. რაც შეეხება წყლის გაქრობას რიონში, ეს არის აბსოლუტური არასერიოზული ინფორმაცია. მინიმალური რაოდენობა, რომელიც კი ფიქსირდება აი ამ სუმთელ სისტემაში, ეს არის წამში 2700 ლიტრი წამში. ეს არ არის ცოტა, რა თქმა უნდა, არ არის ის, რაც რიონია. ქმედება, ყველა ქმედება, რომელსაც ადამიანი აკეთებს ბუნებაში, ყოველთვის რაღაც ცვლილებას იწვევს, რაღაც ზეგავლენას ახდენს ბუნებაზე. მაგრამ ეს ყველაფერი არის აღდგენადი და ბუნება მერე უკვე თანდათანობით თავის ფორმას ინარჩუნებს. დეგრადაციის რისკს ჩვენ პრაქტიკულად ვერ ვხედავთ აქ, იმიტომ რომ რაც პროექტის მიხედვით საქმიანობა განხორციელდება მაქსიმალურად უსაფრთხო მეთოდებით. ეს არის იგივე გვირაბის ბურღვა TBM-ით, მანქანით და აფეთქებით. აფეთქება ხდება მხოლოდ შტოლნაში, დასაწყისში და ბოლოში პატარა მონაკვეთებში და ესე რქვია, ამიტომ ესეთ საფრთხეებს ნამდვილად არ ველოდებით და არც არის ჩვენი კვლევების მიხედვით მოსალოდნელი ესეთ საფრთხე. ტყეები არ იჩეხება, ძალიან მცირე რაოდენობით არის, უმნიშვნელო რაოდენობა არის მხოლოდ, რომელიც მოიჭრება, მაგრამ ისიც ჩვენი კვლევის მიხედვით იმ ტერიტორიაზე, სადაც პროექტის ზეგავლენაშია, არც ერთი წითელი ნუსხის ხე არ არის დაფიქსირებული. და გარწმუნდეთ, რომ კვლევები მიდიოდა სეზონების მიხედვით. 4 სეზონზე ჩატარდა, ხო? არა, ერთხელ და ორჯერ იყვნენ იქ ჩვენი ბიომრავალფეროვნების სპეციალისტები და სწავლობდნენ იქაურ ბუნებას და ფლორას და ფაუნას. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს უბრალოდ გაზვიადებული და გაბუქებული სიტუაციაა და გარწმუნებთ, რომ ეს პროექტი საქართველოს უბრალოდ ეკონომიკურად ძალიან წააგდება, ენერგეტიკულ მის დამოუკიდებლობაში მნიშვნელოვან როლს ითამაშებს და ძალიან წუხვარ იმის შესახებ, რომ მოსახლეობას ესე, მოდის ვიხდი ამ ჟარგონისათვის, აგიჟებენ. ხო, როგორც ყოველთვის ესაც მიზან მიმართულად ხდება, აი მიზან მიმართულად ხდება, მე ამას ვამბობ. როგორც ყოველთვის სახელმწიფო სტრობა ხალხის სტრობა, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვერ ხედავთ იქ ისეთ საფრთხეებს იმის მეათეცაც კი, რასაც ოპონენტები, ამ პროექტის ოპონენტები საუბრობენ. მადლობა ბატონ ზურაბ, ქალბატონო მარია. ა თქვენ როგორც გარემოს დაცვის ექსპერტს მინდა კითხოთ, ასევე თქვენს კითხოთ, არის იქ რამე მინიმალური რისკები გარემოზე, ასე ვთქვათ, ნეგატიური ზემოქმედების თვალსაზრისით?
მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის და იმისათვის, რომ მაქვს საშუალება ჩემი პოზიცია, ექსპერტული პოზიცია დავაფიქსირო. უპირველეს ყოვლისა, მინდა გითხრათ, რომ კვლევები ტარდებოდა მრავალპროფილიანი ჯგუფის მიერ. Და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო ბიოლოგიური გარემო, ეკოსისტემები, ფლორა, ფაუნა, ჰაბიტატები და წამყვანი, საქართველოს წამყვანი ექსპერტები, ცნობილი სპეციალისტები. წელიწადის 4-ვე სეზონის განმავლობაში, 3 წლის განმავლობაში სწავლობდნენ საპროექტო ტერიტორიაზე არსებულ ეკოსისტემებს, მის ყველა მნიშვნელოვან კომპონენტს და არ გვაქვს იმის საფუძველი, რომ დავასკვნათ, რომ ეკოსისტემების დეგრადაცია იქნება ისეთი, რომ ეს რა გარკვეულ რისკს შეუქმნის ბიომრავალფეროვნების ძირითად მახასიათებლებს ამ ხეობაში. მინდა გითხრათ, გავაგრძელო ბატონი ზურაბის, ასე ვთქვათ, ნარატივი. დავთქვა, რომ აქ ნადგურდება მხოლოდ 13 ჰექტარი დეგრადირებული მურყნარი რიონის პილაჭერა ჭალებში მდებარე. უფრო მარტივად რომ გითხრათ, სულ მოიჭრება 1000 კუბამეტრი დეგრადირებული მურყნის ხე და წელიწადში, თითოეულ წელიწადში სეზონზე საშეშეთ ადგილობრივ მოსახლეობას აქვს საშუალება რომ 5000 კუბამეტრი მოჭრას. ეს ყოველწლიურად. და აქ მოიჭრება მხოლოდ 1000 კუბამეტრი ისიც ერთხელ. ამასთანავე გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტში არის ცალსახად ის შემარბილებელი ღონისძიება, რომელიც შეიძლება განიხილებოდეს როგორც შემარბილებელი ღონისძიება ამ დეგრადირებული მურყნარის აღსადგენად. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ვთქვათ ასპექტი, რასაც მინდა შევეხო თქვენ ამ ფილმში კარგად იყო წარმოდგენილი, იყო დაცული ტერიტორიები არის თუ არა ამ საპროექტო ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, არ არის. ონის რაიონში არის 3 ეგრეთ წოდებული ზურმუხტის ქსელის საიტი, ესენი არიან უკვე ბერნის კონვენციით დაცული საიტები. ყველაზე ახლოს მდებარეობს 3 კილომეტრში და დაახლოებით 7 კილომეტრამდე მერყეობს საპროექტო ტერიტორიიდან მისი დაცილება. გარდა ამისა, ყველა ტიპის კვლევა მოიცავდა არა მხოლოდ საპროექტო ტერიტორიას, არამედ მიმდებარე ჰაბიტატებს, მიმდებარე ეკოსისტემებს და ჩვენ ვერ დავინახეთ იქ ისეთი, ვთქვათ, მოწყვლადი ჰაბიტატი ან მოწყვლადი რაღაც ბიომრავალფეროვნების კომპონენტი, რომელსაც პროექტის მშენებლობამ შესაძლებელია საფრთხე შეუქმნას. აქედან გამომდინარე, ჩვენ ისეთ რისკს, რომლის შერბილებაც არ შეიძლება, აი მინიმალურ რისკს, რომელიც შეიძლება არსებობდეს, ვერ ვხედავთ. ეს გასაგებია. დიდი მადლობა, ბატონ გიორგი, თქვენ მინდა მოგმართოთ ენერგეტიკის ფონდის დირექტორს. შევეხოთ ეხა ჰესების სარგებლიანობის თემას, ხო? ჯამური სიმძლავრე 200 მეგავატი. ენგურ ჰესი არის 1 გიგავატი. და გამომუშავებული ელექტროენერგია 780 მილიონი კილოვატ-საათი. აი, ავხსნათ, რას ნიშნავს 780 მილიონი კილოვატ-საათი საქართველოსთვის. მადლობა, მივესალმები ტელემაყურებლებს. ონის კასკადი მნიშვნელოვანი ობიექტი არის ჩვენი ენერგეტიკისთვის. ვისი გამომუშავებული, როგორც წორად ძანეთ, 780 მილიონი კილოვატ-საათი, ეს არის ჩვენი მოხმარების, წლიური მოხმარების დაახლოებით 6%. თუმცა იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ ვაკეთებთ ელექტროენერგიის იმპორტს, დაახლოებით 31% ვავიღოთ 2019 წელი, რომ გქონოდა ჩვენ ონი ჰესი, ჩაანაცვლებდა 31% იმპორტს ეს ონი ჰესის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია. ამის გარდა, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ქვეყანა ევროპაშიც, ამერიკაშიც, ნებისმიერ გეოგრაფიულ მდებარეობაზე, რანაირი გეოპოლიტიკურ სიტუაციაში არ უნდა იმყოფებოდეს, ყველა ისწრაფვის, რომ ქონდეს მისი დამოუკიდებელი დაცული განახლებადი ენერგია და მისი წყაროები, განავითაროს საკუთარი წყაროები.
სამწუხაროდ დღეს ამაზე უკვე მერამდენი წელია გვიწევს ისე მსჯელობა, რომ ჩვენ უნდა განვავითაროთ ჩვენი წყაროები და ჰიდროენერგეტიკა, რატომ ყაც მიჩნეული არის, რომ ეს არის რაღაც დამანგრეველი ქვეყნის საწინააღმდეგო, ეს არის ჩვეულებრივი სუფთა ენერგია. ამის განვითარებისკენ მოგვიწოდებს თანამეგობრობა, ამერიკელი შეერთებული შტატები, ევროპა, რომელებმაც თავისი პოტენციალის 90% უკვე განავითარეს ჰიდროენერგეტიკაში. ჩვენ სამწუხაროდ ჯერ არ გვა განვითარებული და ამ სტადიაში ვარ და რა თქმა უნდა უნდა განვავითაროს მზეც ქარის, თუმცა ჰიდროენერგეტიკა ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ზუსტად ამ ქარის ენერგიის განვითარებაში. ალტერნატიულ წყაროებს. ალტერნატიულ წყაროებისთვის, რა თქმა უნდა. აუცილებლად სათქმელია ის ეკონომიკური სარგებელი, რასაც მიიღებს თვითონ აი მაგაზინიდან ეკითხოთ ხო, ონის მუნიციპალიტეტი და სახელმწიფო ბიუჯეტი ყოველწლიურად რა სარგებელს თანხობრივად როგორ მიიღებს? ქონების გადასახადის თვითონ ონის მუნიციპალიტეტი წელიწადში დაახლოებით 8 მილიონ ლარს მიიღებს. როდესაც დღეს მათი ბიუჯეტი არის დაახლოებით 4.2. ანუ გასამაგდება ონის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი. რა შეეხება ცენტრალურ ბიუჯეტში გადარიცხულ თანხას, თუ არ ვხვდები დაახლოებით 6 მილიონი დოლარი, დღევანდელი კურსით 18 მილიონი ლარი. ამას ემატება დასაქმებული ხალხის შენობა, გაუმჯობესებული ინფრასტრუქტურა, გაუმჯობესებული ენერგოუსაფრთხოება. როდესაც ჩვენ გვაქვს ლაპარაკი ეკონომიკურ ზდაზე და ეკონომიკის განვითარებაზე, როდესაც ჩვენ იმპორტი იზრდება, აუცილებელი არის, უბრალოდ აუცილებელი და ამაზე მე მგონი აღარ უნდა იყოს მსჯელობა, რომ უნდა განვითარდეს ესები. რა თქმა უნდა, უნდა განვითარდეს სწორად, რა თქმა უნდა, კვლევებით. და არ შემიძლია უბრალოდ არ ვთქვა, რომ ეს ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივაა, უბრალოდ სახელს უკუჭებს სხვა გარემოსდამცველ ორგანიზაციებს, იმიტომ რომ ესენი არ არიან გარემოსდამცველები, ესენი არიან ორგანიზაცია, რო შეხვიდეთ მათ საიტს, ღიად უწერიათ, რომ მათი მიზანი არ არის კორექტირება მოახდინონ, რაღაცის შემსუბუქება, მათი მიზანი არის გააჩერონ მშენებლობა. არანაირი კონსტრუქციული მიდგომა არ არის. დესტრუქციური ნაციონალური ძალების დღის წესრიგის გამაგზავნება. ეს არის გაშტოება. მათი მიზანი არის გააჩერონ მშენებლობა. ამიტომ ზართულია მათთან საუბარი. ესვიან ტალას, არავინ არ ჩადის, არ კითხულობს აი ამ ბატონების და ქალბატონების ამდენი წლის ნაშრომ. ისინი უბრალოდ ესვიან ტალას, რომ გაჩერდეს მუშაობა. ეგ არის მაგათი მიზანი. თუმცა არის ბევრი გარემოსდამცველი ორგანიზაციები კონსტრუქციული, რომლის შენიშვნებსაც ითვალისწინებს მთავრობა, ინვესტორი. მაგათ რომ მოусმინოთ, მიფიქროთ, მაგათ რომ მოусმინოთ, ყველანი ალტერნატივა არის, შავი ალტერნატივისგან გვიბიძგებენ უბრალოდ. ჩვენ კომპანია ფერის წარმომადგენელი ყავს ბატონ ზაზაბაკურაძესთან მინდა გადავიდე შეკითხვით. თქვენ საუბრობდით ბატონ გიორგი მისაუბრა იმ სარგებელზე, რაც გარდა იმისა მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის ბიუჯეტურად და ენერგოდამოუკიდებლობისთვის, ასევე იმ სარგებელზე, რაც მნიშვნელოვანია თავად ონში მაცხოვრებლებისთვის, რაჭის მაცხოვრებლებისთვის. რა პასუხისმგებლობას იღებს გარდა იმის რომ განხორციელდება ეს პროექტი თქვენი კომპანია მოსახლეობის მისამართით? მოგესალმებით. მიესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, გმადლობთ მოწვევისთვის. მოდით ჯერ შევაფასოთ რეგიონში რა სიტუაცია გვაქვს და აი ამ გამოწვევებს როგორ პასუხობს ჩვენი ონის კასკადის პროექტი, ხო? ჩვენ საუბრობთ ონის მუნიციპალიტეტზე, რომელიც არის სამწუხაროდ ერთ-ერთი ყველაზე ღარიბი რეგიონი დღეს საქართველოში. უდიდესი პოტენციალის მქონე რეგიონი სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მოსახლეობისგან დაიცალა, აი სტატისტიკური ინფორმაცია რომ მოიშველიოთ, 2015 წლიდან მოყოლებული 8.5% არის შემცირებული მოსახლეობა. დღეს არის სულაც 5700 ადამიანი ცხოვრობს მუნიციპალიტეტში. და რო აი სიგარებს რო შევეხოთ, ნახეთ როგორი პრობლემა არის. დაახლოებით ონის ბიუჯეტი ერთულ მოსახლეზე არის წლიურად 760 ლარი. როცა მაგალითად იგივე ყაზბეგის რეგიონი რო ავიღოთ, იქ იგივე ერთულ მოსახლეზე გვაქვს 2400 ლარი შემოსავალი. და რაც სამჯერ უფრო მეტია, ხო? როცა უფრო ნაკლები მოსახლე ცხოვრობს და ბუნებრივი რესურსებით ან პოტენციალით, მე მგონი ორი არ ჩამოვარდება, ხო, ყაზბეგს. ეხა ნახეთ სად არის თავარი ამოსავალი წერტილი, რომ ყაზბეგში ჩვენ რამდენიმე პროექტი განვახორციელეთ ჰიდროელექტროსადგურის ყაზბეგში ბოლო რამდენიმე ფაქტო 10 წლის განმავლობაში და ექვსჯერ არის გაზრდილი ყაზბეგის მუნიციპალიტეტში შემოსავალი ბიუჯეტი.
და დღეს ერთ-ერთი მთავარი კონტრიბუტორი იმ მუნიციპალიტეტში ვართ ჩვენ, როგორც გადასახადების სახით, ხომ? აი, კარგად უნდა გვესმოდეს, რომ რეგიონის განვითარება ხდება იმ შემთხვევაში, თუ ხდება იქ ინვესტიციების ჩადება, ხომ? როცა კერძო ინვესტორი იქ ინვესტიციას ახორციელებს, შემდგომ გადასახადების სახით ჩვენ გიორგი მახსენა, რომ 8 მილიონი ლარი მინიმუმ შევა ბიუჯეტში, რაც სამჯერ გასდის ბიუჯეტს, რაც უკვე ნიშნავს იმას, რომ სერიოზული თანხები გაჩნდება ინფრასტრუქტურის გასაუმჯობესებლად. მე პირადად ვარ რაჭველი, იქიდან ვარ წარმოშობით, ბაკურაძე გვარად და ბავშვობაში ხშირად დავდიოდი ზაფხულში განსაკუთრებით და აი რო ვადარებ იმ დროიდან სიტუაციას და დღევანდელ სიტუაციას, მართლა დასანანი არის, რამდენი ახალგაზრდა იყო მაშინ და ეხლა. რამდენი ადამიანი დასაქმდება ამ პროექტზე, ეს დავაზუსტოთ. აი ძალიან მნიშვნელოვანია, ნახეთ, როგორი დასლილია დღეს რეგიონი, ხომ, ახალგაზრდების განსაკუთრებით. 400 ადამიანი დასაქმდება მშენებლობის პერიოდში, რაც არის 400 ოჯახი. 1200-1400 ადამიანი, ხომ? ფაქტობრივად სული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ ონის რაიონში, განსაკუთრებით აი სოფლებში და იმ ქალაქში, რომელიც ახლოს არის ამ პროექტთან, უმუშევარი ადამიანი ფაქტობრივად არ იქნება. ექსპლუატაციაში გაშვების დროს დასაქმდება 150 ადამიანი, რაც არის მუდმივი სამუშაო. ანუ ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ იმ ადამიანებს დავატრენინგებთ, ჩვენ არსებულ სადგურებში, ესეთ მრავლად გვაქვს, და მათ ვასწავლით ჰესის მენეჯმენტს, ანუ ოპერირებას და შემდგომ დავასაქმებთ. ანუ ამის მექანიზმის გაგვაჩნია, ხომ? იმიტომ რომ ბუნებრივია ადგილზე ჰესის გამოცდილების კუთხით ნაკლები იქნება, ხომ? ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე არა მარტო ის, რომ იქ ადამიანებს თქვა დავასაქმებთ უშუალოდ, თქვა კონტრაქტს გაუფორმებთ და თქვა ხელფას გადაუხდით, არამედ იქ გაჩნდება მოთხოვნა სხვადასხვა მომსახურებაზე. აი მაგალითად, ვისაც რაიმე საოჯახო ტიპის სასტუმრო აქვს, ვისაც ტექნიკა აქვს, ვისაც სამშენებლო მასალა აქვს, ვისაც სოფლის მეურნეობის კუთხით ძირე მეწარმეობას ახორციელებს, ვისაც თქვა სუსათის მაღაზია აქვს. აი წარმოუდგენლად გაიზრდება ამ კუთხით მოთხოვნა, როცა ჩვენ იქ შემოვას დავიწყებთ და ამდენი ადამიანი ჩავამარტო და ამდენი ადამიანის გაუჩნდება იქ შემოსავალი, ხომ? ასე რომ მარტო აქ ეგ ფაქტიურად ნიშნავს, რომ ეს პროექტი გამოაცოცხლებს ონის რეგიონს და სხვაშორის ერთ რამე უნდა აღვნიშნო იქ, რომ ჩვენ სახშია მეპირად სახშია დავდივარ და სახშია ხვდები აი გასაკუთრებით ზაფხულის სეზონზე ისეთ ხალხს, ახალგაზრდებს, რომლებიც იქ მუდმივად არ არიან, იმიტომ რომ სამწუხაროდ ვერ ჩებიან, გამოდიან იქიდან, რომ თბილისში მუშაობენ, ხომ? აი ხალხი ამბობს ძალიან გურცფელად და გულანთებულად, რომ მათ რო რამე სტაბილური შემოსავალი ქონდეთ და მართლო ღირსეული ანაზღაურება ქონდეთ, არც ერთ შემთხვევაში ისინი იმ ადგილს არ დატოვებენ, სადაც ისინი გაიზარდნენ, ხო? ამიტომ ავარია ბატონ ზაზა ვადები. დიახ. როცა კომპანია ფერი მიიღებს ეკონომიკის სამინისტროსგან ნებართვას, ჯერ არ მიუღია, როგორც დეზინფორმატორები ამბობენ, ეკონომიკის სამინისტრო უნდა გასცეს. აი ვადები, რა ვადებში შესრულდება საპროექტო ნიშნული, რა ვადებში შესრულდება აი ეს ასე ვთქვათ სამშენებლო სამუშაოები. დიახ. ესე იგი, როგორც თქვენ სწორად აღნიშნეთ და ძალიან ბევრი დეზინფორმაცია ვრცელდება და უკვე მართლა რატო ისმის ამ კუთხით კითხვები აღარ მესმის, ნებართვა გაცემული არ არის, ნებართვას გაცემს ეკონომიკის სამინისტრო, თქვენ სიუჟეტში აღწერილი იყო ძალიან კარგად. ამ კუთხით გარკვეული პროცედურები გასავლელი არის, როგორც კი ნებართვას ჩვენ მივიღებთ სახელმწიფოსგან, ჩვენ პირადად ჩვენ სამშენებლო კომპანია ვართ, ასე რომ ჩვენ სანამ შენობას დავიწყებთ, ეს აღსანიშნავია, რომ ჩვენ მოსახლეობას პირდებით, რომ სანამ შენობას დავიწყებთ, აი ეს დასაქმების პროგრამა იქნება, ის სხვადასხვა კუთხით ჩართულობა იქნება, ჩვენ ამას წინასწარ გავახორციელებთ. ანუ ამას როგორ საინფორმაციო პროგრამა კამპანია კონკრეტული პროგრამით მივალთ კონკრეტულ სოფელში, თითო სოფელში დავივლით, კონკრეტულ ყველა კარებს გავაღებთ და კონკრეტული გამზადებული პროგრამით მივალთ. რამდენი ადამიანი გვჭირდება, რა პოზიციაზე გვჭირდება, რა ანაზღაურებით ვთქვათ ვაპირებთ, რა ტექნიკა გვჭირდება, სოფლის მეურნეობის პროდუქცია როგორ გვჭირდება, იქ ალბატონებზე იქნება მოთხოვნა, ვინც ვთქვათ იგივე ამ საკვები პროდუქტის მიწოდებაში იქნებიან დასაქმებულები, ანუ აქ მარტო არ არის ლაპარაკი ახალგაზრდა ბიჭებზე, აქ საუბარია მთლიანად ყველა ადამიანზე, ვინც გამოთქვამს სურვილს ჩვენ ყველას დავასაქმოთ. და აი ამას გავაკეთებთ ჩვენ სანამ დავიწყებთ ჩენელობას, ეს არის მნიშვნელოვანი, ხომ, რომ ვიღათაც არ დაჩეს განცდა, რომ ეს არის უბრალოდ სიტყვები. ბუნებრივია ჩვენ ვერ დავიწყებთ ჩენლობას, თუ ხალხის მობილიზება არ გავაკეთეთ და ამ კუთხით არ დავიგეგმეთ, ხო? და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, სოციალური პროექტები. ჩვენ რამდენიმე სოციალური პროექტი გამოხორციელეთ რაჭაში.
სოფლებში სპორტული მოედნები მოვაწყოთ, სოფლებში წყლის პრობლემები ქონათ, ისინი მოუგვარეთ. ეს არის სხვაში წვეთი იმას შედარებით. ამას იხილავს მაყურებელი. უბრალოდ აი ვადები, აი თქვათ კონკრეტულად რო თქვათ, მიიღეთ დავუშვათ სექტემბერში, ხო? აი რამდენი ხანი დაჭირდება მშენებლობას? შეიძლება დაწყება ფაქტობრივად ჩვენ აი ეს პროცესი, რაც მე ვახსენე, აი ეს მობილიზების პროცესი მოსახლეობის ჩართულობით ამას რამდენიმე თვე შეიძლება დაჭირდეს და ფაქტობრივად ჩვენ შეგვიძლია მე დავწყობ მშენებლობა და რაღაც 4-5 წელი უნდა მშენებლობის პერიოდს, რასაც ვარაუდობთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყველას გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის. მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთი მორიგი ფეიკ ნიუსი და დეზინფორმაცია დავამსხვროთ დღეს დღევანდელი ჩვენი ეთერით, რომელსაც